გამარჯობა, ამ ვიდეოში აგესინთ პროცესორს დაწურილებით, რას ნიშნავს პროცესორის სახელები, პროცესორის არქიტექტურა და სპეციფიკაციები, ან როგორ გავარჩიოთ ძლიერი და სუსტი პროცესორი ერთმანეთისგან. დავიწყოთ სახელებით. პროცესორების უმეტესობას ორი კომპანია აწარმოებს, Intel და AMD. მაგალითისთვის დავიწყოთ Intel-ით. ავიღოთ პროცესორი Intel Core i9 9900K. Intel-ის პროცესორის სახელი იწყება Intel Core-ით, რომელიც აღნიშნავს უბრალოდ ბრენდის სახელს. Შემდეგ მოდის პროცესორის ტიპი, შეიძლება იყოს Duo, რომელიც ნიშნავს ორ ბირთვს, Quad, რომელიც ნიშნავს ოთხ ბირთვს, i3, i5, i7 და i9. რიცხვი, რომელიც სერიას მოყვება, იყოფა ორ ნაწილად და ბოლოს შეიძლება მთავრდებოდეს რაიმე სიმბოლოთი. ჩვენ მაგალითში ვაქვს 9900K. 9 აღნიშნავს მეცხრე თაობას, ხოლო 900 მე-900-ე სერიას. და ბოლო სიმბოლო, რომელთაც ეს სახელწოდება მთავრდება, არის პროცესორის შესაძლებლობის აღნიშნული. ჩვენ შემთხვევაში K აღნიშნავს unlocked, ანუ ჩვენ შეგვიძლია ამ პროცესორის overclocki, ეგრეთ წოდებული დარაზგონება, ანუ გასწრაფება მეტი ელექტროენერგიის მიწოდების ხარჯზე. კიდევ გვხვდება მრავალი სხვა სიმბოლო, მაგალითად თუ F-ით მთავრდება პროცესორი, მას არ გააჩნია ინტეგრირებული ვიდეოკარტა. ასევე გვხვდება G, რომელიც აღნიშნავს, რომ ინტეგრირებული ვიდეოკარტა აქვს ამ პროცესორს. შეიძლება მთავრდებოდეს U-თი, რომელიც უბრალოდ ნაკლებ ელექტროენერგიას მოიხმარს, და ასე შემდეგ. განმარტებაში ჩავაგდებ ლინკს, სადაც შეგიძლიათ გადახედოთ თითოეულის განმარტებას. გადავიდეთ AMD-ზე. მაგალითად გამოვიყენოთ AMD Ryzen 5 5600G. AMD უბრალოდ ბრენდის სახელია, Ryzen 5 არის პროცესორის ტიპი, როგორც Intel i3 ან i9. გვხვდება როგორც Ryzen 3, 5, 7 და 9, ასევე Ryzen-ის მაგიერ Threadripper-ი, რომელიც გაცილებით ძლიერი პროცესორია, ვიდრე Ryzen-ის ტიპი. რიცხვი 5600-დან 5 აღნიშნავს პროცესორის თაობას და 600 სერიას. ხოლო ბოლო სიმბოლო, როგორც Intel-ის შემთხვევაში, არის პროცესორის შესაძლებლობის აღნიშნული. AMD-ის შემთხვევაში X აღნიშნავს, რომ პროცესორი უფრო მაღალ სიხშირით მუშაობს ვიდრე იგივე სერიის პროცესორი, რომელსაც არ აქვს X სიმბოლო, და G ნიშნავს, როგორც Intel-ის შემთხვევაში, რომ აქვს ამ პროცესორს ინტეგრირებული ვიდეოკარტა. გადავიდეთ არქიტექტურაზე. ადრიდან მოყოლებული ბევრი არქიტექტურა გამოიცვალა ორივე კომპანიამ და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გარდატეხა მოხდა, როცა Intel-მა შექმნა Core-ის არქიტექტურა 2006 წელს და უკვე დღეს იყენებს 2022 წელს Raptor Cores. წელს გამოსული პროცესორები ამ არქიტექტურაზე იქნება აწყობილი და როდესაც ვარჩევთ პროცესორს, აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, რომ რამოდენიმე თაობის წინა პროცესორს ვიყიდით, არქიტექტურა შეუზღუდავს შესაძლებლობას, რამდენ ოპტიმიზირებული იქნება ჩვენი პროცესორი თანამედროვე Windows-თან თუ სხვადასხვა პროგრამებთან ან თამაშებთან. ანუ მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ძლიერი პროცესორი ჰქონდეს, თუ ძალიან ძველი თაობა არის და არქიტექტურა ძველია, შეიძლება მაინც უფრო დაბალი მონაცემებით იმუშაოს პროცესორმა, ვიდრე ბირთვები და სიხშირე აქვს. AMD-მაც ბევრი არქიტექტურა გამოიცვალა. 2018 წელს გამოუშვეს Zen არქიტექტურა, შემდეგ Zen 2, Zen 3 და ასე შემდეგ. ეხა არიან Zen 5 თაობაზე. ეხა გადავიდეთ სპექებზე, ანუ პროცესორის მონაცემები. პირველად რო დავიწყოთ, რა თქმა უნდა, უმეტესობა თქვენგან მაინცის, რომ პროცესორი განისაზღვრება ბირთვებით, რაც მეტია ბირთვი და threadი, ესე ვთქვათ დინება, რომელიც ფიზიკურ ბირთვად არ ითვლება, ლოგიკური ბირთვია, მით უკეთესია პროცესორის ძალა. საშუალოდ 8 ბირთვიანი და 8 დინებიანი პროცესორი საკმაოდ კარგი პროცესორია, მაგრამ რაც მაღალი ბირთვი და დინება აქვს, მით უკეთესია არის ჩვენთვის. ამის შემდეგ უკვე მოდის პრიორიტეტში სიხშირე, რა სიხშირით მუშაობს. შეიძლება მაგალითად კონდეს 8 ბირთვი, მაგრამ მუშაობდეს 2, ნუ იშვიათი, მაგრამ შეიძლება 2 გიგაჰერცით მუშაობდეს, რომელიც არც ისე სწრაფი არ არის. ამიტომ უნდა გავითვალისწინოთ, რომ 3 გიგაჰერციან მაღალი საშუალოდ უკეთესი არის სიხშირისთვის, ვიდრე მაგაზე დაბალი სიყიდვა. ხოლო ამის შემდეგ უკვე მოდის ქეში, რომელიც არის პროცესორის მეხსიერება. ვინაიდან ოპერატიული მეხსიერება აწვდის ინფორმაციას პროცესორს და პროცესორი გაცილებით სწრაფად მუშაობს ვიდრე ოპერატიული მეხსიერება, პროცესორს თვითონ სჭირდება რაღაც მეხსიერება, რომ სწრაფად გადაამუშავოს ინფორმაცია, რომელსაც ოპერატიული მეხსიერება აწვდის. ამიტომ ჭირდება, რომ ქონდეს თავისი მეხსიერება, რასაც ქვია ქეში. რაც მეტია ქეში, მით უკეთესია, იმიტომ რომ ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც ძველი პროცესორები შედარებით სუსტია დღეს, არის ქეშის ნაკლები მეხსიერება, რადგან დიდი ინფორმაციის გადაგზავნა ხდება ერთფაშად პროცესორისთვის. და მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება Xeon-ის პროცესორი ჰქონდეს და მაღალმონაცემიანი აქვს, ბევრი ბირთვი ჰქონდეს და მაღალი სიხშირე, შეიძლება ქეში ჰქონდეს პატარა და ამის გამო მაინც გაგვიჭადოს, მიუხედავად იმისა, რომ ძლიერი პროცესორია. ხოლო ამის შემდეგ უკვე შეგვიძლია შევხედოთ მეხსიერების ტიპს. პროცესორი თუ არის DDR3 ან 4, გამოგვადგება, იმიტომ რომ 3-იც ასე თუ ისე კარგად მუშაობს ჯერ კიდევ, და არ მჭირდება ალბათ აღვნიშნო, რომ 64-ბიტიანი უნდა იყოს პროცესორი, თუ გვინდა, რომ
მინიმუმი გააკეთოს პროცესორმა. ყველაფერი რაც ჩამოთვალე, უნივერსალურია Intel-ზეც და AMD-ზეც. ორივე შემთხვევაში უნდა გაითვალისწინოთ ეს ყველაფერი. Da, ერთი რაც გამორჩა არის bandwidth-ი, anu ინფორმაციის გატარების სისწრაფე. Მაგალითად, ერთ-ერთი წამყვანი პროცესორებს შეუძლია 40 გიგაბაიტი წამით გაატარონ ინფორმაცია, მაგრამ არ არის აუცილებელი ამ დონის სისწრაფე ჰქონდეთ. 40 გიგაბაიტი წამის მაგიერ, რომ 25 ან 30-მდე რომ იყოს, საკმაოდ მაღალი სისწრაფეა მაინც ეს. Და საბოლოოდ, თუ ასე თუ ისე გაინტერესებთ, უმეტესობა ვინც უყურებთ ალბათ ვიდეო კარტას ცალკე იყიდით. Მაგრამ თუ თამაშებისთვის არ გამოიყენებთ და უბრალოდ საოფისეთ გინდათ კომპიუტერი, პროცესორის არჩევისას შეგიძლიათ გაითვალისწინოთ გრაფიკული მონაცემებიც, ანუ ინტეგრირებული ვიდეო კარტა. Და რაც უფრო ახალია პროცესორი, ანუ ახალი თაობის და ახალი არქიტექტურის პროცესორი, მით უფრო უკეთესი გრაფიკული მონაცემებიც ექნება. მადლობა ყურადღებისთვის, სულ ეს იყო. Თუ რაიმე გამორჩა, აუცილებლად დააკომენტაროთ ან თუ რაიმე გაინტერესებთ და მომავალ შეხვედრამდე.